დარგუია თუ არა კანონი კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს ხელმძღვანელმა ბიძინი აფხაზავამ საქმე ხება გონიოს ციხის მიმდებარე სახლის მშენებლობისთვის გაცემულ ნებათოს რომელიც ახალი ხელისუფლების პირობებში გაიცადა რომელსაც ხელი ბათუმის საკრებულოს თავმჯდომარე მირაკლი ჩავლეიშვილმაც მოაწერა ცნობილია ასევე რომ კანონის თანახმად ეროვნული მნიშვნელობის კულტურის უძრავი ძეგლის სიახლოვეს 500 მეტრის რადიუსში კაპიტალური შენობა ნაგებობების აშენება კანონით იკრძალება კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს ხელმძღვანელი ადასტურებს რომ ნებართვა დაუდევრად გასცა და ტერიტორიაზე ობიექტის მშენებლობა შეწყდება ფრთად თამარ კიკნაძე მოგითხრობთ ეს ნაგებობა გონიოს ციხის მახლობლად რამდენიმე თვის წინ გაჩნდა საცხოვრებელი სახლის მშენებლობა აქ მიწის მესაკუთრემ ბათუმის მერის მიერ გაცემული ნებართვის საფუძველზე დაიწყო რამდენად კანონიერად გაიცა მშენებლობის ნებართვა ეროვნული მნიშვნელობის კატეგორიის კულტურის ძეგლიდან 300 მეტრში კითხვით ბათუმის თვითმმართველი ორგანოს არქიტექტურის სამსახურს მიმართეთ აქ ამბობენ რომ აჭარის ძეგლთა დაცვის სააგენტოს დასკვნას დაეყრდნენ ქალაქბათუმის მერის მიერ მშენებლობის ნებართვა გაცემულია ლაშა თურმანიძის სახელზე შესაბამისი ადმინისტრაციული წარმოების დროს საკითხი შესაბამისი დასკვნისათვის გადაგზავნილი იქნა კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოში და კულტურული მემკვიდრეობის დაცვის საბჭომ მიიღო დადებითი გადაწყვეტილება. შესაბამისად, მოქმედი კანონების თანახმად, შენობის ნებართვა გაცემულია კანონის სრულ დაცვით. აჭარის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს ხელმძღვანელი აცხადებს, რომ ნებართვა ხის კოტეჯის ჩადგმაზე გაიცა. კაპიტალური ნაგებობის მშენებლობისთვის მათ არქეოლოგების ნებართვა არ ჰქონდათ, რის გამოც მშენებლობა შეუჩერეს. 300 მეტრის რადიუსში მშენებლობის ნებართვის გაცემის მიზეზად ბიძინა აფხაზავა დაუდევრობას ასახელებს. იგი ასევე აღნიშნავს, რომ მომხდარის გამო პასუხისმგებლობა არავის დაეკისრება და მშენებლობა შეჩერდება. გასაგებია, კიდევ ერთი კანონმდებლობაში, მაგრამ აქ მოხდა დარღვევა და მოხდა შეცდომა, რომელიც ჩვენ თავის დროზე ვერ გავითვალისწინებთ, იქ რომ 300 მეტრი იყო და თავიდან გოგონარი 500 მეტრ რადიუსი იქეთ იყო და ამოშთა 300 მეტრი. ეხლა რა თქმა დაჯარიმდება? არა, დაჯარიმება არა, შენებების უფლება შეუწყდება. ვინაუნ აზღაურებს ზარალს პროექტის შეჩერების შემთხვევაში მიწის მესაკუთრეს ამის თაობაზე მერის არქიტექტურის სამსახურის უფროსი აცხადებს, რომ პროცედურა საკმაოდ რთულია და გადაწყვეტილების მიღება მარტივი არ იქნება. ვინაუნშოთ, რომ აქტიურად ვიცეს რომ სამართლებრივი აქტის გაუქმება, ანუ შენობის ნებართვის გაუქმება, ანუ ბათილიაცნობა გარკვეულ პრობლემთან არის დაკავშირებული და ასე ხელაღები მისი ბათილად გამოცხადება ვერ მოხდება. რა თქმა უნდა, აქ უნდა იყოს აუცილებელი სახელმწიფო საზოგადოებრივი ინტერესის დარღვევა და დასაბუთეს, წინადი შემთხვევაში ის დატოვებული იქნება ძალაში. ჭიშკარზე, სადაც მშენებლობის შესახებ ნებართვაა გამოკრული, წერია, რომ მშენებლობის ნებართვაზე პასუხისმგებელი ბათუმის საკრებულოს თავმჯდომარეა. ირაკლი ჩავლეიშვილმა ჩვენთან კომენტარის გაკეთება დღეს არ ისურვა. ბათუმში არ ყოფნის მიზეზით კომენტარზე უარი განაცხადა მიწის ნაკვეთის მეპატრონემაც.